მარტოხელა 80 წელს გადაცილებული დები დახმარებას ითხოვენ. სოფელ ხურვალეთში მცხოვრებ კაბულაშვილებს საცხოვრებელი თავზე ენგრევათ. Ამბობენ, რომ მათი შემოსავალი მწირია და საცხოვრებელი სახლის გამაგრება საკუთარი სახსრებით ვერ ახერხებენ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი გამყოფ ხაზთან მდებარე სოფლიდან. Ეს მცირე ზომის სახლი გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხურვალეთში მცხოვრებ კაბულაშვილების ოჯახს ეკუთვნის. ამორტიზებულ საცხოვრებელში 80 წელს გადაცილებული მარტოხელა დები, მაყვალა და ლეილა ცხოვრობენ. მოხუცებს ერთადერთი თავშესაფრის დაკარგვის შიში აქვთ, რადგან როგორც ამბობენ, დაბზარულია შენობის კედლები, დაზიანებულია სახურავი და მორყეულია საძირკველი. აი დანგრეული სახლში შეხედეთ, აი ცოტა გამიკეთა ჩემი დიშვილის ქმარმა. Aravin a quoi mina dishvilebi miqavravi akatas khorobs ert ert tbeshi khorobs ert gorshi khorobs taman taviga harapita taman taviga chirebia chvilo ერთმანეთის იმედად დარჩენილი ხანდაზმული დები მძიმე სოციალურ მდგომარეობაზეც საუბრობენ. ისინი ამბობენ, რომ მცირე შემოსავლების გამო ხშირად საჭირო მედიკამენტებისა და საკვების შეძენა უჭირთ. მაყვალას და ლეილას ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებიც აქვთ და მათი წამლების გარეშე დარჩენა შესაძლოა მძიმე შედეგი გამოიღოს. დები კაბულაშვილების შემოსავალი მხოლოდ ასაკობრივი პენსია და სოციალური დახმარებაა. წამლებზე არ ამყოფნის ფული ხან ისეთ ეხლა წამალი გაომელი ერთი წამალი და ის რო აღარ დავლეს სამიტყი უფრო ძალიან მას მიშვილება ფეხი რა შემოსავალი გო არაფერი პენსია და დახმარება გო ხურვალეთის ადმინისტრაციულ ერთეულში მერის წარმომადგენლის როინადი კაშვილისთვის დები კაბულაშვილების მდგომარეობა კარგად არის ცნობილი. იგი ამბობს, რომ ბიუჯეტში არასაკმარისი თანხების გამო მოხუცებს საცხოვრებლის რეაბილიტაციაში ვერ ეხმარებიან. მათი მდგომარეობა სამწუხაროდ ძალიან ცუდია, ორივე ჩავარდნილია თითქმის. ორივე სოციალურად გაჭირებული ადამიანია. რავით ჩვენს ხელს რა საშუალებაც არის, ყველანაირად ვთილობთ რომ დავეხმაროთ. ემწუთვისთვის სახურავის და სახლის შეკეთებას ემწუთვისთვის ვერა, მაგრამ მომავალში ვნახოთ. Kamde vidre adgilobri biudzhetshi martoxeladebis satskhorobeli sakhlis shesaketeblat tankha moizebneba maqvala da leila tskhovrebas ise bavareul sakhshi shishis kves ganagrzoben.